მეგობრებო, ამ მდინარეზე არაერთხელ გადამიღია ვიდეო და თქვენთვის მიჩვენებია ეს ქაფი. არ გეგონოთ, რომ რაღაცა ბუნებრივი მოვლენაა. ეს მდინარე ყველა ქართველმა იცოდეს, რომ აღარ არსებობს. ეს არის მდინარე ბურსა. ეს მდინარე აღარ არის. ეს არის ერთადერთი კანალიზაციის გამტარი ხევიღა დარჩენილი. ყველა თუ არა, ზოგიერთებმა ბუნების დაცვაში ვინც არიან, ყველამ კარგად იცის, რომ დეკემბერი, იანვარი აქ უნდა ექვირითა კალმახს, მურწას. აბა გახედეთ ერთი ამ ქაფს. ეს ეხლანდელი აქაფებული კი არ არის. ერთადერთი ეს არის მდინარე ბურსა. მარტო ლექს დახედეთ, ლექს, აგე შავად რასაც უყურებთ, ეგ არის ლექი. დასდევენ ვითომ ბრაკონიერებს. ბრაკონიერობა შენელებულია, შეჩერებულია მეტნაკლებად. მე მაგის მომხრეცა ვარ, მე ბრაკონიერებს არ მოვემხრობი არასდროს. ხო და აქედან გამომდინარე ერთი მარტო ლექი დახედეთ, აქ რო წყალი წამოვა. ალაზანშიც აღარ უნდა თევზ ყოფნა. აქედან გამომდინარე. ეხლა თუ ვისმეს წარმოდგენა გაქვთ ბუნებრივ რესურსებზე. აქ რო წელს კალმახი, მურწა არავიდა საქვირითოთ განასათავეში რამდენია დარჩენილი, რომ იმათ გასძლონ. ესე იგი, ეს მდინარე საქართველოს მდინარეების ბუნებრივი რესურსებიდან უნდა გამოაკლოთ და მივაწეროთ კანალიზაციის გამტარ მდინარედ. ვინ არის მომთხოვნი, ვინ არის პასუხისმგებელი? მე ერთი მამაპაპური გოდორი რო ჩავაგდო ალაზანში და იმით თევზი დავიჭერო, ბრაკონიერი ხარო. როცა რო ეგ ბრაკონიერობა სულაც არ არის, გოდორი იგივე სპორტული ის არის. სასროლი ბადე, წვილი ნაკსოვით თუ არის, ბრაკონიერი ვარ. აბა შეხედეთ, ვინ არიან ყველაზე დიდი ბრაკონიერები. ამ მდინარეში ბაყაყიც აღარ არის, რო იცხოვროს, აღარ. ბაღაღმაც დაადო თავი და წავიდა თავს უშველა. აი ეს ქაფი სარეცხი მანქანებს არა აქვთ ამდენი ქაფი, ეს არის ქარხნებიდან. ამ ერთი ბეწვა მდინარე 7-8 ქარხნის კანალიზაცია აიკიდეი. სად არის აბა ქვეყანა, სად არის ისა? ამ დღე ამ დეკემბერ-იანვრის პერიოდში ვინმეს თუ აინტერესებდა რომ მოსულიყო ეგ შესართავთან, მე შეგნებულად არც ბადეს ვესროდი და არც ვიჭერდი. ვიდექ მარტო და უყურებდი, რომ მომდგარი თევზი, მომდგარი კალმახი, მურწა ვერ ადიოდა მდინარეში საქვირითოთ. ვინ უნდა აგოს ამაზე პასუხი? ისევ ჩვენ არა ერთეულებმა, ვინც კანონიერად ერთ ცალ თევზს დაიჭერ და შესჭამ, მოიხარშავ დაედებ და გედავებიან, კანონიერია? აი, კანონიერება სად არის? ერთი ბაყაყი მაჩვენეთ, რომ ამ მდინარეში დადიოდეს. აღარ დადის. ვეღარ დადის კი არა, ვეღარ დადის, თორე როგორ არ უნდა რომ იარო, ვეღარ დადის. ამოტოლა სოდა და ამოტოლა ლექი, იმის ყბები ვეღარ უძლებს და სადღა უნდა იარო, ია. ეს არის მდინარე ბურსა, მეგობრებო. გაითვალისწინეთ.